ზების შენელობა ჩვენი სამინისტროთვის არის უმთავრესი პრიორიტეტი და ამ მიმართულებით მუშაობთ სრული დატვირთვით. აღნიშნულ მონაკვეთზე მიმდინარეობს სამუშაოები თანამედროვე ტექნოლოგიებით, ევროპული სტანდარტების დაცვით და მთლიანად გამოყენებულია ადგილობრივი მასალები, ანუ საქართველოსში მოპოვებული მასალები. აქ დასაქმებულია ძირითადად ადგილობრივი მოსახლეობა და ტექნოლოგიებსაც ეცნობიან ისინი თანამედროვე ტექნოლოგიებს, რომ რაღაცა პერიოდში მთლიანად მოვახერხოთ უცხოელი სპეციალისტების ჩანაცვლება ქართული სპეციალისტებით.